Ουκά! Χαλικά μου! Δεκί! Ρουά! Τουλάμε την κάτσερτη! Τουλάμε την κάτσερτη! Α, κάκ, σωτή, α, κάκ, τώρα δείτε, τώρα δείτε, καί. Καί. Τρως ουάτσε ρε, στις χλία. Τρώ κάτσε ρε μπουλιά, στις χλία. Βάζελ, μην κάθε τσάμε, σωά. Τσάμε και βάζεις. Βάζελ, μην κάθε τσάμε. Κάσα και διά. Άρα, τσι πάντα να είσαι άρη να χέτ κύριο. Πώς το δείτε, καλά, ξέρω μόνο. Πώς μου. Τραμε την ώρα. Τι είναι η καουίδα μου, τραμε την ώρα. Μαλού. Κάι, μαλού. Πιο μαντι τσότα, πιο μαντι τσότα. Αρμόα τσότα τώρα. Τσάι τσέ. Τσόμ τσόμ. Έχει η καουίδα. Έλλη σπαρά. Σεγγίλη. Так, чади. Стоп. Ты там аж як. Ну там газ и бих, а пусти Sind da Maschier. Gut. Guck er mit Chemnach nur fahren, ja. Hayak. Chamo te. Давай, брат, давай, давай. Хац вы лапарака, стабилурова, да. Корпус исторат, хели исторат. Пер. Вот, вот. Пер. Да ты где, дами. Арча хуйде, че. Фига, удом. Цхановер. Мохра. Шекура! Шерки неба! Эрти! Иди к цхра, иди к нему. Давай, давай! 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 Давай, Ты там аж тупи на те собаре. Аруа, бьехвар, гада хар, гада хар. Налива! Хели агар, шауи хели. Идеки. Идеки. Рампан винер, дай шар. Полукаце. Арми. Пасти буто. Чет. Давай, давай. Чет. Куда? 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 Чета. Чета, чета. Хали чартма იყო რა ხაზი იჭრებოდა დაჩი. Არა, არაფერი არ იყო, პრობლემა არის. 13 ნომერი ხალი ჩარტყმა. Тро гачеребулия, ერთი წუთი. Мойца, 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 гачеребулия. Гамоуда ком. Ара, аучи.
11 номер шау ხელი ჩარტყმა. კა, დაჩვენი? კი. გასაგდები იყო ყველავარი. მინა გასაგდები იყო ყველავარი ენჩი, რა სტრაფი შეტევა მიდიოდა და ხელი ჩარტყა. კი, ხელი ჩარტყა. ხო, არა, ხელი ჩარტყა, რა სტრაფი შეტევა. ჩამოიწი არმაზი. ჩამოიწი. ჩამოდიო. ჩამოიწი. თქვენ ჩაიწით რა. ვარდა, გამოდიო. აჰა, დიო, ზაუ. ურადებიტა. გამო მიგანე. ხელი. აჰა, დიეტი. დაი, დიეტი. ადიო. წინ თამაში აქ. აი ეს გუ, აი აბიჭები, აი ეგრე დაცვა. აი აი. ვაფშე, სტაბილურობა კაი იყო. სტაბილურ. ფონდ ეცადა დისტანცია, დისტანცია შევინარჩუნოთ რა. ჩვენი არა იმეთ. დისტანცია შევინარჩუნოთ რა. ყური ყურთან და ადრე არ გადავიდეთ. მეორე, მეორე. ხრა ჩემთან. ვასე თამაში, ჯიმი. ქვემო ცოტა გიბი. როასე თამაში ყურადღე. მოხრა. ჯიმი ზოასა და ბიჭი ეს არა არა შეკრა რა გინდა რიჟა არა რა მაქ შერკინ დგავა არა არა კი კაი არა თარმაზი ჩი ჩი გადი ხელი არ მომწამა ერთი წუთი ერთი წუთი ერთი წუთი ერთი წუთი დისტანცია კაი არა არის მაშინ დავიდი ხარ და მოტანდა დიდი დისტანცია თავიდან შევალთ რა არაფერი ხელი ორივემ გავასწოროთ ერთმაც მეორე ქვევით ნუ გვექნება მოძრაობა რა არის მაგრამ გაიგე, ელი, მეორე, პირველი ერთი და ეგრევე, ქვემო, ტანი გაასწორე და ტანი დაიჭირე. დავაიაჩი, დავაი, დავაიაჩი. დავაიზმებო, დავაიაჩი. მოხრა! არდაჩი გარა. შეკრა! შერკინე, დგავა. ხელი არასწორად გახმო კიდევ. არა, არა, არა. ხელი ქვევით, ქვევით აქვს ხელი და ქაჩო. რომელს? პირველ. და ბარიჭა რომ მიდა. პირველი ნომერ ხელი. ბარიჭა, ბარიჭა. საბა ყველაზე მთავარია მე კან არა. ავი, დავიდა. დავიდა. ხელი სწორად დაიჭირე და ესე გაქნი ხტი? სწორად უნდა დაიჭირე. თავიდან რომ მეტო ვეღარ შევდივ. ურა. იდაკი, იდაკი სული. ვასული. გარდა, გარდა. რა. უკანარი. გაუშო. პირატესობა არის 10 მეტრი. პირატესობა. როკა. 10 მეტრა უნდა გავიდეს უკვე. ბიჟა. ბიჟა. სტრაფად აღარ გათამაშე. არა, არა, მეორე ვის. 10 მეტრის თამაში გარე. მანამდე ბურთის არ გაშვება იყო. კაპიტანი. აუჩი. აუჩი, დავით. давай бичаба мо даацари дати мина камера шен хвар ича ხო ვიცით ყველა ეს ича ეს არ დააპატარაოთ რა აღარ შემოხვით იდაკი შავი შავი ფერწევა ზი აცა ფია ბიჭო რატო ირებით როგორ გავაკეთე დადე დისტანცია კაი იყო დისტანცია კაი იყო
რამდენია? ორი! ოთხი, ორი. აღარა, გდო ისტო. ორი! ოთხიანიე. ორი, ორი. ოთხი კაცია, დარჩენი 10 მეტრას. ორი, ორი. თულ 15 მეტრიანი ადრე არ დაბინტოვა, აი. აი, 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 შენი, სულო! შენი და გოლ, შენი და გოლ! გადაგვიდა! ჩადი, ჩადი, ჩადი. გასი, გასი. მე გადაგრა სტრატეგიები. რა? კი. გიბინე! ჩადი! ჩადი! გაუში ახლა შავ, შავი გაუ! შავი გაუ! მიდეკი, გაშვებული აქ. ა ტიკი, ტიკი! დაი ნახე! მომე, მომე, მომე! გაუში შავი. რალიო, რალიო. ვიცი ხედავ, მიდეკი. რალიო! ტი! ტი თამაშის უპირატესობა ლურჯებს. დამთავრდა უპირატესობა. უნდა გაუშვი. აი, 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 მე თვითონ რომ გავდივარ. დაწმენ და. ნინა, როგორა? ფორცონა გაუშვი. ე, ბიჭო, მე მეტი მოძრაობა, აი, მეტი მოძრაობა, აი. მეტი მოძრაობა. ეკიმი მე. გაიწევ. ცოტა გაიწევ. აა, სამი. აი, ბიჭები, მე ვიყავი გულში. გური აუ, გური. არა, არა. მიდი ზოი, მიდი კიდე მე. გული. მოდი ზოი, მოდი ზოი. შემაო. აბენი გა ფუტიანი და შეცხარზე. 4 4 4. თო იკა. დაცილდით. დემონტირე იმ. ბაჭო, ხოის დავა. აღმოძაფათ. არა. დაცილდით. დაცილდით რა, ნუღა შემოდეთ, თავიდან როგორ დაგა. ხახო, მოდი. 5 მეტრიან და შედი. დიდი დიდი დიდი. ა არ ჩართულა. არ ჩართულა. კადი კადი ვინა? კადი დოგანები. კი, კი, დაგეში. გაგო, არ მიდადეთ. რაკი თამაში გარებიდან გავედი. რაკი თამაშო. ბოჭავები ხელი გაუშვი. ტიკა, ტიკა. თამაში გარის უპირატესობა არის. მოგეცი, მოგეცი. თამაში გარე აქ ბურთი არ არის თამაში. თხილად მან, თხილად. თამაშ გარე ბურთი ჯერ აღებული არ ქონდა ამ ორბიორთ უკვე. მოდი შევიდებო. ჰა? რაოცეც. ოთე გავაკეთებ კი. რამდენია? 13 გავიდა. მისმინ. 13. რაკი თამაში გარებს ყურადღებით რა ბიჭი, ერთნაირად უკან დავიხიოთ რა. ამ შეტევის მერე შემოვა ყვითელ. ე შეინარჩუნეთ, კაია. დავა მინა ყურადღები. შემოდოვებს. ყვითლიანი შემოვიდეს არმაზე. შემოვიდეს თქვი.
Furt al gastrot. Magali bocho. Ara. Magali bocho. Ego sari bi magis. Kuva funda funda. Кай. Капитан, дарчи ра ერთოს. გასაგებია, მოიხარა. ხო. მაგრამ შენ ძეს მაინც მაღალი ბოჭო აქვს. ყველა ვარიანტი შენი პასუხისგებლობა არა. პირველი ნომერი, მაგრამ სამი მქაჩავსო რა და შეხედე რა ძმურა. ხელ სანამ არ გაასწორებს მაგას. ხა? არა, მოიხარა თვითონაც. შენი პასუხისგებლობა მაღალი ბოჭო არა. ჩამო, ჩამო ბიო რა. ჩამ. მაღალი ბოჭო. ой хара თვითონ არა кай пиратესობა არ წინ თამაში სულა დამთავრდა უპირატესობა შემოიძიე ჩადი უპირატესობა თამაში გარს გუთი მალე გუთი მალე ხელდე გამო თამაში გარე არა არა გამო. აგა, კაპიტანი მოვიდეს. კაპიტანი მოვიდეს რა. ათი წამის ინტერვალში ორი ჯარიმა იყო, იქ ჯარიმა იყო, თამაში გარეთ, უკან გავედი 10 მეტრ, მაგრამ მე ხელის ჩარტმა იყო რა. თხოვს, დისციპლინას მივხედოთ რა. ჩარტმა ჯარი. შეკნება სიცხო. შეკნებაა დაძახებული. უყურე. ხელი გაასწოროს პროსტა რა. კაი, ხელი გაასწოროს. შენც მოძრაობა ზევით ქონდეს და არა ქვევით. თუ ჩაყვე. ხო, ხო დილოში. რა, დავა. თამაში ხარზე უყურე. უყურე. ჯერ გავსწორდეთ. გავსწორდეთ. там мохра сади сади шекура მივაწექით შერკინებ გავარტ გას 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 დავი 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 იარე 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 არი წინ სტო იარე ამომი ამომი შენ შეგემუდან გალაგე გურძე გურძე ვარ შვარ ჩადი ჩადი უკან არმაზი რაკების აფსაიდ არა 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 რაკი თამაშ გარის გარეში ჩადი ჩავი უკან ჩადი ერთი ნაბიჯი მერე კიდე მოდი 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 ხელი ახა რაქია ჩადი გაიშალე არა თამაშ გარე დაიყვანე დაიყვანე დაიარე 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 კონტრაქია დაიარე გადაიარე გადაიარე ვიზა ვიზა ეგენდა თამაში დაწოლი თამაში არის 4 ნომერი შავ 4 ნომერი შავი დაწოლი თამაში მოსკოტი აუ არის დავზე ბოჟიშო ჩაწერაზეო ეგრე აღარ მომართ მე ვარ ჩიდაბი უთამაშო უკაცო აი ღე ბურთი წახვედი დაგიჭირა ჩეულებ 4 ნომერი შავი გქოვი თამაშო აუ თამაში ის ისება ბოჟიშო თამაში
არა, არ კონდათ, არაფერი არ მომხდარა რა, უბრალოდ დაიხიეს უკვე. ბანომერმა აიღო და ითამაშა. არაფერი არ იყო. ჩატ. ორი, აი, ერთი. ორი, სამი, სამი. ორი, ორი. გიბალი სამი კაცი. ორი. არი, არი, არი. აი, ჯებო, დაუ. აი, კუკურე, ე? აი, ანდა, აჩო. აი, კაკობა. ე, კუკურე, გულა, გაძლო. კაძი, გაძლო. კაძი, კაძლო. კაძი. ადა, დიმინა. დიმინი, დიმინი. მერე, მერე, შე. კაძი. ჯარიმის უპირატესობა არის, ჯარიმის უპირატესობა. არ გადაგორება აქ ჯარიმის უპირატესობა იყო. აქ, რაკში. ნომერი ვერ დავინახე, არ გადაგორება იყო. ერთი წუთი არის წყლის შესვენება რა. ერთი წუთი წყლის შესვენება. ნახევარი გასულია ტაიმს. წყლის შესვენება არის, არა მე არ. კაი დაძახილი იყო იქ, მეც მაგას ვფიქრობდი. ხო. 4 ნომერ ჩავიდა გავუშვა უკვე. ხო, ხო, ანუ ეს ერკინებოდა. ლუჟას არ ატანდა. ხო, აქეთ ამხარე ჩემი ორივე მხარე, პირველი ნომერი და სამი ნომერი ეგრევე არ გასულა. არა, აი. ხო, ეს სინაგოი იყო. თავიდან. მე რო გადმოხოდი ვсё? ხო. მე თამაში გიყავი. 14 ჯარიმა. არ შეიძლება. ცოტა ბიჭო, ცოტა მოწყვეტილი ვარ თამაში პოზიციებით რა. აი შეუჩვეულ მაინც დიხანია რომ საჯი. მე მეგონა გამოგჭავს აი, იმიტომ რომ ზურგითი და კიდე მეરે მაინც გაწიე. მე განახები. არა. ნე. აი, გაიგე ნომრები რო გითხარი? აფსაიდზე? აფსაიდ გავგე ნომრები ვერ გავა. რაღაც ის იყო ეს. შენკენ რამე არის ისეთი? მაღალ ბოჭვაში დაინახე მაღალი ბოჭვა. კი, მაგრამ საყუთლი არის. დროშა უნდა შემოგეწე. დროშა ყველა ვარიანტი, ყველა ვარიანტი. ხო. აი, იქიდან ხედავდი, აი, აი აქ დაატარე. მეთქი შეიძლება ხან დასტვინე აღარ. მე რე რა ყველა ვარიანტი. ვფშე ფარდა მქონდა სერიოზული. სერიოზული ფარდა მქონდა. ხო, ვერ დაინახე და ვიცი. აი, თამაში აგინო შემდეგ ბიჭი. გაილევები და ჰოუდეს. აი, ნორმალურია. გვერდითობა ახლა ვაფშე არ მეგვი. არა. კაი, რა ფიჩი, კაი. და. რა გუთი. ნინი, კაი, კაი, კაი. გუთვილი და გუთვილი. როგორი გუთვილი კაცია ჩი. ჩვენ გინოცო. მიხვდები ნელა. ეგრე აპირიქი. ეგრე არა, ატი არა. ის არა, არა, ის ეს არაფერს არ ამოგდა, просто ყითელია, ყითელია. ობიექტური საჯიხარ შემოგდა ხარ. მეთქი არა. სტადენია გასული. ნახევარ. ნახევარ. ტაიმის ნახევარ. ანუ 20. 21 უბრალოდ. დავაი. ა კადაფმაში ვინ არის? ოტე! კადაფმა! ბურთ არ გავასწროთ. ემძლია. ძი! კადაფმა! ვერთან!
ჩადი, ჩადი, შავი, შავი, ჩადი. სვანი, წამოდი, სვანი. დავედი, დავედი, დავედი. დაზეკი, უკან 24. დამთავრდა უპირატესობა. უკან არის, უკან არის. თამაშია, თამაშია. გარგია. ის ის აუდი გადმო რა აუ სიჩინავ ხოდი მაგ შეფერა შე აუ ბა თუ გალოკა რა ისარი აბა საჯობა სიტყვე? მართლა? გამიხარდება საჯობის თვალი გულში. მე არ შემილია რა ქირვარი. შენ რო თვალი გაქვს ეგეთი არც ერთ წესზე. სამინა, ე უყურე. რაოდენობა რა, მეტრა დაიცავთ. ნაკაფი! უკანა! უკანა! ჩადე, ჩადე. დაიშალე. არაფერი. არა. წინ იყო. არა, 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 თამაში. ჩადი, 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 ჩადი. რაუნდი ჩავიდნენ. ჩარმის უპირატესობა პირველი ნომერი. მოგვიცი და. არა, არ მოგცი. ითამაშე, ითამაშე. პირველი ნომერი. ხარი. პირველი ნომერი ლურჯი ხარი. მესმის ენთუზიაზმი, მაგრამ ხარი გვიანი. არა, გადასული ხო ვიღავ. არა, წასული ვიღავ. იმ მომენტში გაუშვებდა უკვე წასული ხო ვიღავ, შეერდებოდი. გაუშვება. ერთი წუთი ექიმი გვინდა. ექიმი. შეცვლა არის, შემოვიდეს ხო, შემოვიდეს. არ და 25 გავიდა. 25 გავიდა. ხალი ხომ არ გინდა? 25 გავიდა. შენ დალია თუ გინდა? დალია, დალია. აი ხუნა გამოცული. ასახინი გაქვს მაგე. დაბა. ნუ შემოვიდა. ხოზარ შიგნით ვარ თუ გარეთ? გარეთ, გარეთ. მაშინა იოდნო აქეთ, აქეთ აი. გამ გამ ტანტ გამ და ეს. რო გამოკეთილი იყოს რა. იქ არ დაშდე თადგი არასდროს. და წადი, ვერ დაგეწევ. 22-ის გარეთ ვარ. ჩაერთო მეტრა დაიცავ. შეიძლება? შეიძლება. დაბა მიდი. წინ თამაში თუ პირატესობა არის? ფოთა გაიშალე! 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 გადაგორდი. დამთავრდა უპირატესობა, იდექი. ხელი არა გვერდიდა. იდექი, იდექი, იდექი. იდექი, იდექი. ურო! იდექი მალე! არა, არა, ჩალირგულა. ჩარმის უპირატესობა 3 ხარი. დადება უპირატესობა 5 ნომერი მხრით დაკება. კი. ბატონო შეგინა მიწა. კაპიტანი მოვიდეს. ბაჯონი მეკ შეგინა მიწა. ხარ ერთად. უტო. ბურთოს. ბლოკი. 5 ნომერი. კაპიტანი მოვიდეს რა. ბიჭები ჰაერში გამაჩერეთ რა. ერთი ჯარი მაი გვიანზე ხრით დარტყმა, მეორე 5 ნომერი უბურთოზე ხრით დარტყმა. ორი ჯარი მაი იყო ხრით დარტყმაზე რა, საფეხბურთო თამაში არის. ერთი ჩა. ხო, ანუ ერთიც არის. ხილად ვიყოთ რა პროსტა რა. ჰა? პირველი ვინი? აი გარა. პირველი ის, მეორე 5 ნომერი. მიგო, შეიძლება შემოსვა უბურთოზე. აუჯი აბიძანო გამოვიდეთ, რომ შეერთინა ბიჭით რომ შემოვიდეთ, ხო შეიძლება. შეიძლება ჯერ დააფიქსირეთ, რომ შეხვედით და მე აწიეთ რა, ეგრევე აწევა არა. არა, ხო, დავუდი. ხო. არა, გადათამაშები წევდივართ.
ბიჭებო, საყიფად ვამაშ და ყურა დღებს, რა უბურთოზე ბოჭოებია. ბიჭებო, მართალ გაჩეკილა, ძიდა. ზახვას ვერ უკეთებით. ბლოკი, ბლოკი ვიჩიდი. არ, პასი გაუშვი ჩეულებრივად, რატო დაეჯახა. ხუთ მეტრიანს ერთ ნახევარ მეტრს დავცილდეთ. ხო, ხო. არმაზი შევიდეს. შეკრულები იყავი, მოსი შეკრული იყავი. მოსი შეკრული იყავი. ეგრე, კობა კარგია. ძმებო, ვისე კობა? ხელებით კარგად ამუშავე და შეიკარე. კარგი, აი მაგისი. არა, მიდი, მიდი ნადოსთან, წყლებზე ნადოსთან დავა. მინა მარტო იყო ერთი წამნახევარი. რო ჩამოიტანო. ეგრევე დამიდი. მე ძაა ჩამომაგე. 26 გავიდე. 2 წამი. აი ბიჭებს თქვი. 26 გავიდე. ეგრევე ხომ ჩამომაგე. როგორ ყოველთვის. დრო დაგვრჩა 13 წუთი. მალე ვიჭებო, მალე. ამო, ამო შეგინებ, ამო. ე, ვიჭები დავა, იყურადგებით რა. ჰაიში არ შებოჭო. ინა. არა. არა. იდექი. წაიღო ფიჩა. ჰელო, ჰელო. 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 ფიჩა. ფიჩა, მაგ მოწ. დაბა შიგნით ასაბო. დიარე. თამაში სუპირატესობა არის. დამთავრდა უპირატესობა. ჩიკო! აი გრე! დაბა. არა მალო. დაი. მოხეს. არაფერი თამაშობთ. იდექი, ჩადი უკან, აკადემია უკან. გაიგე, რა. იგი და გაფა. ანდა, ანდა. გაფა. ვარ, ვარ, არაფერ, არაფერ. არა, არა, არა. არა, არა.
გადაყარე გადაყარე თამაში თურა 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 გამიშალე მან ბიჭო ამო დაკი არა მარტოა ექიმი სანდრო უნდა გავუშვა იქი უნდა გავუშვა ბურთს შეგვეთი სამი მოვი პასი შეჭი დათვა ცოტა თუ არ მინოთ ერთი წუთი რო რა იქიმი 10 მეტრა ჩავიდე დანარჩენები ნიკა გაყვავს? კი, გაყვავს. კაი, მაშინ ის და არა არის ჭურა გამოდი ხლა. მაშინ ისა წოდროულოთ. კი, კი, კი. მეც მაიკა უნდა გავხადოთ. დრო არის? დრო არის, კი. 8 წუთი არის. ციხეზე თამაში, ვიცოდეთ ყველა. 9 წუთი, კი, კი. ხადე რა არის? აა, ვიცი, იმდენი რაღაცა მიკეთია რა. აი, რა დავიხარჯოთ, ბოლოს. ბურთის არ გაშვება იყო. არის, დავაი, დავაი. საზე. თამაშის 10 მეტრი არა. უნდა გაუშვათ. აგა. როზე დავაწერე ჯაბა. რიჟა, რიჟა უკეთე, რიჟა. აი, სკაი. აი. გავსორდე. ადრე არა, შავე. გოტემია. აი აკადემია. წინარი რუსაკე. წინარი რუა, რუ. რუა. ოდი ოდი. გადა. იდეკი. ჯარმის ოპერატესობა არე. დაჭე. იდა. წელდე. დამთავრდა ოპერატესობა. ათი ნომერი ხაზი ადრე წამოიყვანე აუჩი. ხელს უყურე ყურადღებს. თამაშგარის უპირატესობა იყო აუტი და ხელს უყურეთ რა. ჩემ ხაზი. ყურადღებ და მეც ნუ. ისაც რატომ უნდა დაგი? შვიდი შვიდი არა არა აი ბიჭი დოი აი აკადემია გავარტხილ აი საუ დაბა დიახო დიახი ბურთი მოგვეცით. რამდენი სხვა? 7. მესამე რა. ხო, ხო. აი, ძებო. უყურე, უყურე. დაიწახო. ი! ფარში არ შებოჭო. აიგე, აიგე. აი, წაიე, წაიე, წაიე. 5 აინა გამოდი. არა, არა. მეუცი! ოლოდე უყურე! ჰა!
მინდა ჩამოდი უკანარ ჩამოდი ჩადი ჩადი გაიცალე გავარდა ა ჩერტო რა ხარა კონტაქტი შემოვიდა კონტაქტი იყო შენთან იდეკი საფარება თამაშია გამო გამო მაუ ჯივი ჯივი შემგა წინ თამაში თამაშ გარ წინ თამაში თამაშ გარ აუტი აუტი აუ გიგა ჯე აღარ დავიწროვოთ რა. არ არის თამაშო. უპირატესობა აქვს არასორი მოწოდ. იდექი. იდე თრილა. სტოპ, გავშერდი. უპირატესობას ვაბრუნებ რა, არასორი მოწოდების. რო გაუგერობა ავირიდე. არა. ჩარიმა. გაჩერდი. უპირატესობა თქვენი არასორი მოწოდებაა. შერკინება. შერკინებაა და ზოგი. კაი, ბიჭებო. სასტენამდე რა. დაძაბულობის გარეშე. უპირატესობას ვაბრუნებ არასორი მოწოდების გამო. შერკინება 15 მეტრიან ხაზზე. ისმინეთ, არა და კიზე ვაჭრებ. 15 მეტრიან ხაზზე. ციკო, ჩავთავა. ბიჭებო, 15 მეტრიან ხაზზე. აი გვანახებს რა. აი 15 მეტრიან ხაზზე. გვასეთან მოიხარე ვაშა, კარგად მოიხარე. აქეთ იყავი რა. შეც კარგად მეორე. ბოლო, კაი იყო, ბიჭებო, აი ხელი და ის ტანი კაი იყო და ესე გავაგზავნოთ რა. მისვინე. მოხრა. მე არ აქედან მოყვი, აქედან არ. შეკრა. ო, შერკინე. დევარც. არა! არა, კი! კი! იაც, იაც. გადაიარე! რა შეინახეს იდექი? რაკის მონაწილეა? აი თამაშია! აი გაძარი! თამაში! გაუში შავი! უნდა გაუში! უნდა გაუში! აუტი შერკინე არა! შერკინე! ეგრევე შეგილები დრო არის? აუჩი ცოტა დავთ რო არის კაც. ორი წუთი. არა, შეგეკეთე. დავაი შერკინე ბაგ და კაპიტანს ვკით. აი მაშინ ეხლა და აკადემია. აი დაღლები. აი ბიჭო. არა, კაია. მოსამაშო. უნდა გაუშვა და დროულ. აბ ჯარიმა არის აქ ბოჭა ვიყო უნდა გაეშვა. სამი აი ხო შეცვლა გვაქვს შემოვიდეს კაპიტანი რა ხო შერკინე შერკინება დაძახებული ჩემ სიგნალზე ბრაცი გავა დაჯარი მოკიათს მას მოთამაშე ნახოთ რა სახის ჯარიმა იქნება ეხლა ზეპირად ვერ გეტყვი ჩემ მომეთ სტაბილურად რა შედარებით სტაბილურად ვიყოთ ახლა შემოდი ხო კერ შენი საგერად ხო და ვეუბნები რომ ახლა შემოვიდე მეორე ქვემოთო ხო ბაკო მოხრა ატიჩემია შეკრა დიეხარეთ რამე შერკინე გავა გავა შეიქიდან დაუდეთ რაკეთ არაფერი კაი არამია შენ წესია და კაი აქ პრობლემა აქეთ ამხარეს არ უნდა დგომა ხო ან იქით ამხარე კარგად გას აქეთ ამხარე არ გინდა რომ დავდგე თავიდან შევიდეთ ბიჭებო და ვეცავთ რომ დავდგე ბოლო შეკნევები კაი იყო და ეხლა რომ გავაფუჭებთ რა შეგვილია რომ დგომა ორივეს გიყურებთ ეხლა ეს მარტო შენ მარტო იმას არ უყურებ შენ გაიგე ჩემ სიგნალზე ბიჭებო ჩერ ნუ ჩახვალთ აი მოხრილი მომრებო შენ იქნებ მოხრა ქვემოთ ქვემოთ შეკრა აა შერკინე გას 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 უპირატესობა არის ჯარიმის დამთავრდა უპირატესობა რაღო გოდე
კი. ხორჩი, ხორჩი. პირველი ტაიმი დამთავრდა. დამთავრდა. ჰა? ხარ დამთავრებული. პირველი, კი, ბევრად უკეთესია რა, აი ბევრად უკეთესია ეხა. ბევრად უკეთესია. აი როგორ მოდი ხა? აი შეჭი ხელს ასწორო და რო არ ხარ მაშინ მე ნავკაჩო. შენ დააკვირდი რა. შენც უნდა გაასწორო ხელი, ბევრად კაი. აი როგორ შეგდა ისე. შო. Bye-bye.